ყველაზე ცუდი აგაღლავთ ის, რომ იმ ხალხს, ვისაც ეს დაავადება დაემართა, აი დარწმუნებული ვარ, არც ერთს, არც მიუხედავად იმისა, რომ ალბათ არაერთხელ უთხრეს, რომ გამოიკვლიეთ პირუტყვი, რაღაც პერიოდულობით, რაღაც კვლევები ჩაატარეთ, ჰქონდეთ კავშირი ვეტერინართან, ალბათ არც არავის არ გაუკეთებია. იცით, ძალიან ცუდი არის, როდესაც ფერმერ აქვს პირუტყვი და აბსოლუტურად უპასუხისმგებლოდ იქცევა. ამ იცით რა არის, ყველაზე ცუდი, რაც გავიგეთ, რაც ახლა ინფორმაცია მაქვს, მე იმ ადამიანებმა, რომელთა თავის ოჯახის წევრები დაავადდნენ, და ეს არის უმძიმესი დაავადება, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ხშირად ის ბავშვებში უშვილობასაც კი იწვევს.